ერდროს იყო გაჭიმული. ორ სხვა შუა დიდი ლელო. ახლა სულ დაპატარავდი ჩემო ტკბილო საქართველო. კლავი მოგჭრეს, ხან მარჯვენა, ხან მარცხენა მოგატეხეს. მერე მიჰყვნენ, ნელა-ნელა მისწვდნენ მუხის ძლიერ ფესვებს. მაგრამ ვერ ქნეს, ვერ მოგგლიჩეს, ფესვ მაგარი მუხის ფესვი. უფლის საწილოა მიწა მფარველობდა თვით ღმერთი. მაგრამ მტერს სულ დარდი ჰქონდა ამ ლამაზი ქვაკუთხედის, ისე უფლის სიყვარული, ისევ მფარველობა ღმერთის. ოთიდგანვე ვითა მუმლი ესეოდა ბებერ მუხას, მაგრამ გმირის მტკიცე სიტყვა საქართველოს მუდამ უთქვამს. ვინ ჩამოთulis, მირთა გმირი რამდენი ჰყავს გამოსდილი. ახლაც გჭირდება მამულო ნამდვილი მამულიშვილნი. რადგან მტერი გათამამდა, ჩამოგთალა მხარმკლავები, გადაგიწვა პურის ძნები, ვაზის ქერა ნაწნავები. დღესაც ისევ დათარაშობს, უცხოვინმე შენს მამულში. აკი ისიც კი გაბედეს შემოიჭნენ კიდეც გულში. დროის სვლაში ცოტა-ცოტას სულ გაჭრიდნენ თითო ნაწილს. განა როგორც დაივიწყებ სოხუმის და გაგრის ნაპირს. ანდა კიდე სამაჩაბლო, შიდა ქართლი, ახალგორი, თუნდაც ძველი წარსულიდან ბასიანი და დიდგორი. ჩემო ტკბილო საქართველო, არ მინდა დაპატარავდე, უფლის წილხვედრო მამულო თვითონ უფალი გფარავდეს. რასაწყენია როდესაც შენსას ძალათი გართვამენ და მერე ისაკუთრებენ ოკუპირებულს არქვამენ. დროა მამულს რომ მივხედოთ, ხომ არ პატრონობთ სხვისებს, ერთგოჯ შვილების საწილოს ნურწყიდით და არც ნურც ასხვისებთ.